სიმართლე არის ერთი. ნანუკა და ციხე. დიდხანს ჯდომა მე არ მომიწევს. ერთი გატეხილი პატიმარი გინახავთ? სამყარო რაღაც გზას გატარებს. შენი თავი აქ იპოვე, ხო? მე მჯერა ზოგადად რეინკარნაციის ადამიანის მისიებისაც მჯერა. და ამ მისიის პოვნა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მესმის? ქვებით და ხეებით რო იტანება, რას ნიშნავს? ნანუკა, ზებუნებრივი ძალები გეხმარება, მე მჯერა, აბსოლუტურად მჯერა. მამამ მოიკლა თავი, იმიტომ რომ შულს ვერ გადაუნერგა თირკმელი. ეხლა გამოვხსენე დედა ჩემი, რომელმაც რომ მიყურა ერთხელ ამას, რო უყურა ამ ჯოჯოხეთს, რასაც გავდიოდი რა და შენც დედა ხარ, ხო? საბა არის ჩემი სიყვარული. მარიამი ჩემი მეგობარი. ბერა ივანიშვილი. მას არ შეუძლია გააჩეროს მამამისი? ალბათ არა, თეა. ბიძინა ივანიშვილს ხო საბუთები უდევს. ამ ფონდს რა გაუკეთები? არ იმუშავებს სამყარო შენსკენ. შენ თუ სხვისი შვილებისთვისაც არ თხრი ხეებს და არ გავ ეზოში, იმიტომ რომ სხვისი შვილებიც გადარჩნენ. მითხრა ნათიამ, რომ YouTube არხს ვაკეთებთო, ისე გამიკვირდა. გიждები ადამიანებზე, რომლებიც ადაპტირდებიან დროში. ინდონეზიაში მივდივარ ერთად და გზიდან უმომაბრუნე. აი ახლანდელ ჟურნალისტთა კორპუსს ყველას უფასოდ უმყურნელებ. იმიტომ რომ ყველა გიჟები გიქნები. ყველას გვჭირდება, ყველა გიჟები.